ძალიან ძიმე იყო, როდესაც ის ეგრეთ წოდებული ჭკლეტა მოხდა და თქვენ იცით ხო რამდენი ადამიანი იმსხვერპლა. ეს გენერალი იგორ როდიონოვი არ გეგონოთ, ოცნების დეპუტატი ბექაუდიშარია. ის საბჭოთა ნარატივს ერთ-ერთში სიტყვა სიტყვით იმეორებს და 9 აპრილის ტრაგედიას ჭყლეტად. დამოუკიდებლობას შეწირულ მშვიდობიან დემონსტრანტებს კი ჭყლეტაში მოყოლილ მოქალაქეებად ასახებს. ოდიშარიამ სამთავრობო პროპაგანდისტული არხის ერთ-ერთ გადაცემაში 9 აპრილის ტრაგიკულ მოვლენებსა და რუსული კანონის საწინააღმდეგო მიმდინარე აქციებს შორის პარალელი გავლო. როგორ შეიძლება რომ პასუხისგებლიან ადამიანმა თუ უკვე მართლა განზრახვა აქვს კეთილშობილური თუ მართლა პოლიტიკური რაღაცა მიზანი აქვს არ უთხრა და არ მოუწოდო შენ შვილებს თურცა დარწმუნებული ვარ მათი შვილები იქ არ არიან კითხეს რომ შეგიძლიაო პარალელიო 9 აპრილთან დააკავშირო ის რაც ხდება დღესო ჩემთვის უფრო გაგძლელება იმ საქმის რაც 9 აპრილს დაიწყო 9 აპრილი რომ გაცილებით მეტი იყო ვიდრე ჭყლეტა ამას მოვლენების ერთ-ერთი მონაწილე გური ზაქარიაშვილი განმარტავს ის იმ პერიოდისთვის 25 წლის იყო თუ ეძახის რომ ეს იყო ჭყლეტა ეს მისი სირცხვილია და ალბათ შეიძლება გავადო ბოდიში უნდა მოიხადოს მაგრამ იმ ბრაძად იმიტომ რომ იქ იყო ძალიან დიდი მუხტი რომელიც საჩვენებლად ჩაახშეს ყველანაირი მეთოდით ჩეხვით, მოწამლით და ყველაფრით. შეიძლება ამხელა საზოგადოება როცა არის, შეიძლება ჭყლეტვაც იყოს, მაგრამ იქ ჭყლეტვის ექსპერტიზა შეუძლია თუ ვისაც მიუწვდება ხელი ნახოს ექსპერტიზამ რა დაამტკიცა, რისგან დაიღუპა ეს ახალგაზრდობა. ეს გოგუები რისგან დაიღუპნენ? უმეტესობა გოგუები იყო და იმიტომ ვიძახი. ჩემი თაობის ბიჭების სირცხვილი ისაა, რომ ჩვენ ყოველთვის მაშინვე ვიყავით შეურაცხყოფილები, რომ ვერ მოახელხეთ იმ ჩეხვის შეჩერება, რომ ეს ჩვენი გოგუები დაგვეცო. ოდიშარიას თანაპარტიელები გადაეფარნენ. დღეს პარლამენტში გიაბოლსკიმაც მისი პროპაგანდისტული ხაზი გააგრძელა. დეპუტატის განცხადებას ხელისუფლების ოპონენტები კი ისტორიის გადაწერის მცდელობა დაფასებენ. ოპოზიციაში ვარაუდობენ, რომ უტყუარ ისტორიულ ფაქტებსა და მოვლენებს მართველი პარტია რუსეთისა და კრემლის საამებლად განზრახ აყალბებს. ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ მოვახდინეთ ეს ჭყლეტვა. ხო? ყველაფერი მოახდინა იმ შემტევმა რაზმა, რომელიც დაუპირისპირდა ხალხს. ეკაოდი შარიას კომენტართან დაკავშირებით თქვენ მე ვერ დაგეკმძრობით რა თქვა იმან. მაგრამ მე გეუნებით. თუნდაც ესე ყოფილიყო რა, ეს ჭყლეტა ქართველებმა მოაწეს თუ რა. ეს გააკეთა იმ ბრუტალურმა შეტევამ, რომელიც განახორციელა გაზის მომწავლავი ნივთიერების და ნიჭების და სხვა მძიმე საგნების გამოყენებით აი ამ სამხედროებმა. რომლებიც 9 აპრილს დაუპირისპირდნენ აი ამ თავისუფლების მიტინგს. რა ჭყლეტვა ხალხო, ძალიან კადრები ნახე, ან წაიკითხე, რა ჭყლეტვა, რის ჭყლეტვა იქ ხალხი დახოც ეს მიზანმიმართულად და შეგნებულად. რა ჭყლეტვა. და ამაზე ხა ამას რომ ამსახელს არქმევ, ეს არის სუფთად რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი წარმოჩინება. 9 აპრილის ჯალათი როდიონოვი ზუსტად იგივეს ამბობდა. ამ ხალხმა ერთმანეთი გადათელა სინამდვილეში და არანაირი უორლესული ბარების გამოყენებას არ ქონია ადგილი. როდიონოვისეული პროპაგანდის მიღმა სიმართლე ისაა, რომ 1999 წლის 9 აპრილს საბჭოთა ჯარის დანაყოფებმა ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი მშვიდობიანი დემონსტრანტები ცეცხლსასროლი იარაღის, სასანგრე ბარებისა და მომწამლავი ნივთიერებების გამოყენებით დაარბიეს. დაიღუპა 21 ადამიანი, უმეტესად ქალები.